მეوار ბექადამაშვილი ავტორი ჯერჯერობით წერალი არ ართული რომ წერალია, იმიტომ რომ ახალგაზრდა ვარ ჯერ, მისთვის რომ წერალი ვიყო. მე მინდა წარმოგიდგინოთ ბაკურს ლაკავეს გამომცემლობის მარკეტინგის მენეჯერი თამუნა გოგოლაშვილი, რომელიც წარმოადგენს მე. მოგესალმებით. მოგესალმებით ბაკურს ლაკავეს გამომცემლობის სახელით. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით. განსაკუთრებული მადლობა მინდა გუთხრა წიგნის ახსლი გამოს და ასევე ილიას ლიტერატურულ კლუბს. მინდა წარმოგიდგინოთ ბექას წიგნი ბესტსელერი. მე პირადად გავეცანი ამ წიგნს და ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან კარგი წიგნი არის და თავადაც შეაფასებ და სხვადასხვა ძალიან ბევრმა ადამიანმა უკვე შეაფასა. ორმა ჟურნალისტმა დაწერა მასე თელმა რევიუ. თან სხვადასხვა ისეთი ჟურნალისტები არიან, სახელოვანი ბლოგერები, ასე ვთქვათ, ბექახონ ბლოგოსფეროში არის საკმაოდ ცნობილი. მე წიგნზე ბევრს არ ვისაუბრებ, მინდა უბრალოდ ბექაზე 2-3 სიტყვით გაგესაუბროთ, ასე ვთქვათ. ბექა ადამაშვილი, ეს არის სახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანი, რომელიც შეამჩნია ძალიან ბევრმა ადამიანმა, ის როგორც აღნიშნე, ბლოგოსფეროში უკვე საკმაოდ ცნობილი არის, ის გახლავთ დონჯის ავტორი და ესე იგი ბლოგერი მიგდები და ხო შესაძლებელია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ხალხს ძალიან შეუყვარდი და ეს ხალხი, ვინც არის დღეს აქ მოსული, ამაზე მეტყველებს. დიდი მადლობა ყველას თქვენ მოგზანებისთვის. კიდევ ერთი რაღაც მინდა თქვა, ბექა, ანუ არაერთი კონკურსის გამარჯვებული გახლავთ, ის გახლავთ TBC-ის ერთ-ერთი კონკურსის გამარჯვებული, Facebook-მა რაკნა ამ პოსტით, მან გამარჯვება მოიპოვა TBC-ის ამ გათამაშებაში და ჩვენ სხვადასხვა ბაკურს ლაკავრის გამომცემლობამ გამოვეცით კიდეც წიგნად. წარმატებებს ვუსურებთ ბექას, კიდევ ერთი წიგნი გამოვეცით და იმედი მაქვს, რომ მისი შემოქმედება კიდევ და უფრო გაიზრდება ასაკთან ერთად, კიდევ და უფრო საინტერესო ასაკობრივად, ასე ვთქვათ, საინტერესო გახდება და მინდა რომ დიდი წარმატება ვუსურო მას ჩვენი გამომცემლობის სახელით და პირადად ჩემი სახელითაც. მადლობა უკვე. ხო. მოკლედ, ეხა დავიწყოთ პრეზენტაციას უკვე ისეთ ნაწილს. ცოტა უფრო სახალხოს. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ ვერ ნაცნობ სახელს ხედავ დარბაზში, კიდე ის მიხარია, რომ თქვენაც მიხარია, რომ ბეოზეც. კიბეზეც. კიბეზე ყველაზე ნაცნობ სახელს ხედავ, არამედ ჩვენს საქართველოსთვის. კიდევ თუმეტად მიხარია, რომ უცნობ სახეებს ხედა, იმიტომ რომ უცნობი სახე უფრო კარგია ხოლმე პრეზენტაციაზე ვიდრე ნაცნობი, იმიტომ რომ ნაცნობი შეიძლება ისაც მოვიდეს. არ, ნაცნობებიც მიხარია, მაგრამ უცნობები უფრო მეტად მიხარია. ხო, მე რომ არ შეგაჭინო, თავი ვიცი რომ საბეზრებელია ეს ერთი ადამიანის მოსმენა დიდი ხნის განმავლობაში, თუნდაც ის წიგნის ავტორი იყოს, მაქვს ესეთი გეგმა, რომ იყოს პრეზენტაცია მოკლე სასიამოვნო და ლიტერატურასთან კავშირში, ანუ დაახლოებით გაგრძელდეს 11 წუთი. ეს ჩემი საპრეზენტაციო ნაწილი. მქონდა მეორე ვარიანტი 80 დღე, მაგრამ 80 დღე უბრალოდ ფიზიკურად ვერ გავცნებთ ერთ-ერთი. და ვინაიდან უკვე დავკარგე 20 წამი იმის ახსნაში, რომ პრეზენტაცია იქნებოდა 11 წუთი, ამიტომ ამ 20 წამს, აი იმ 7 წამს, რომელიც დავკარგე იმის ახსნაში, რომ ამ ერთმა რატომ იყო პრეზენტაცია 11 წუთი, ამერს დავიმატებ მოკლედ. და დავეწყებ პრეზენტაციას. მე მქონდა ორი ვარიანტი, როგორ ჩამეტარებინა პრეზენტაცია. ერთი ვარიანტი იყო ის, რომ გამოვიდოდა ვინმე და ეთქოდა, რომ გამოვიდოდი მე. მე გამოვიდოდი მე და ვიტყოდი ძალიან დიდ მადლობას, თქვა დედას, იმიტომ რომ გამაჩინა მამას, იმიტომ რომ თავისი წვლილი შეიტანა გარკვეული წვლილი გაჩინაში და ამრიგებს, რომელმაც შემასწავლა ანდარი, ფინიკიელებს, რომელმაც ეს ანდარი გამოიგონეს თავის დროზე, ჩინელებს, რომ ქაღალდი შექმნეს, რომ ეს ანდარიზე დაეწერა და გუტენბერგს, რომ დაგვებეჭდა ეს წიგნი ზედ. ანუ ბევრი არის ძალიან ეს მადლობები, ეს ვერ ჩამოთვლის ათითავად. აი გიორგი მარგონაშვილი უბრალოდ ცოდვა და გამოყოფ, რომ მადლობა მე მაინც უთხრა. კიდევა თავშად ჯეიმს ჯოისაც მინდა მადლობა გადაცე, იმიტომ რომ დამეხმარა წიგნის დაწერაში თავისებურად, თუ რატომ აღნიშნავ შემდეგ. და ის სპეციალურად ვასოსთვის მაქვს იდროგენის წინ სპეციალური მადლობა ვასოს, რომ 2 წლის განმავლობაში საშუალებას მაძლევს, რომ ეს წერითი უნარები გავამოძიებს და გამიხარდა, რომ მოვიდა.
ხო, ამის შემდეგ მე გამოვიდოდი, ეს რომ წასული იყო პრეზენტაცია, მე გამოვიდოდი და ვიტყოდი, რომ დღეს მე ვარ სოფლიოში ძალიან ბედნიერი, ბედნიერესი ადამიანი, რაც რა თქმა უნდა იქნებოდა დიდი წვედი, იმიტომ რომ უფრო ბედნიერი ადამიანებიც არსებობენ ამ წუთას და ვიტყოდი, რომ ეს ჩემი ციგნი კი არ, ეს არის ჩემი სულის ნაჟური, რომელიც დიდი სისათუთით გადმოვიტანე ფუსლებზე, რაც ასევე უფრო დიდი წვედი იქნებოდა, ვიდრე ეს რომ ბედნიერი ადამიანი ვარ. შემდეგ გამოვიდოდა ჩემი ორი მეგობარი, რომელსაც არავინ არ იცნობთ სხვა მეგობრების გარდა, და იტყოდნენ, რომ მე ვარ სამყაროს გენია და სასწაული და უნდა შევსვალო რეალობა და გადავარიო მსოფლიო. თან იმდენჯერ იტყოდნენ, რომ მეც კი დავეჯერებდი ამ ყველაფერს, მათ ნათქვამს. მერე კითხავდით, გაქვთ რა კითხვები, მაგრამ რა თქმა უნდა არ გექნებოდათ, იმიტომ რომ კითხვები არავის არ აქვს მომნელ როგორც ეს პრეზენტაციებზე და მithvetes გექნებოდა ტორტი და ეს უფრო შეუშლიდა ხელს კითხვების კონტექსტს. თუმცა მე გადავწყვიტე, რომ ასეთი პრეზენტაცია არ გავიკეთებდი და ამიტომ არ იქნება. არ იქნება ასეთი არაფერი, გარდა დაგავშვით ტორტი იქნება, დანარჩენი არაფერი არ იქნება. ხო, რა შეიძლება ხა რეალური პრეზენტაცია არის, ეს არის ხო, და თავი რაც არის, ამ ყველაფერს გავიბნიდით და აღმოჩნდებოდა, რომ ვისაუბრეთ ყველაფერზე, გარდა იმისა, ეს პრეზენტაცია სიყვა, ანუ ციგნის. ციგნის გარდა ვისაუბრებით ყველაფერზე. მე მინდა რომ ვისაუბრო მარტო ციგნზე, იმიტომ რომ ჩემზე სასაუბრო, ჩემზე მეტად საინტერესო არის ციგნი. ხო, ხო, პირველი არის და ბოდი ცოტა მეულობ და ჩვენ ამ შეცდომებს დავუშვებ. აბატიეთ. ეს არის ბესტსელერი, რომელიც ჯერჯერობით არ არის ბესტსელერი და ზედ არის უცნობი ფეხები, რომლებიც ჯერჯერობით უცნობია. თან არამარტო უცნობი არის რარიტეტული ფეხები, მე გუშინ ვესადერე მომეძიებინა ინტერნეტში ამ ფეხების სხვა სურათები, მაგრამ არსებობს მხოლოდ 3 ეგზემპლარი, სხვა ამ ფეხს არ გადაუღია წელს ქვემოთ. ამ ფეხების ავტორი არის ფლობენ, რომელიც ატარებს ხოლმე ხშირად, როცა დადის გარეთ, არის აქვს დარბაზში ზის. თქვენ შეგიძლიათ პრეზენტაციის შემდეგ გადაიღოთ ზელფი, ანუ ზემოდან სელფი გადაიღოთ მის ფეხებთან და ხელი შეუწყოთ ამ ადამიანის ფეხების პოპულარიზაციას. რა შეიძლება ხა ციგნის მოკლეში არ გეტყვით, უბრალოდ გეტყვით, მაგრამ ბევრს არ გეტყვით. მოკლეში არც გახლავთ ის, რომ ბევრს შეიძლება იცით უკვე, არის ესეთი ფრანგი ავტორი, უბრალოდ წესით არის ფრანგი ავტორი პიერ სონაჟი, რომელიც გადაწყვეტს, რომ პიარი გაუკეთებს საკუთარ ციგნებს და მოიფიქრებს, რომ ამ მოიკლას თავი, ამ უფრო მხატვრულად რო თქვათ, მოკვდეს იმისთვის, რომ გახდეს უკვდავი. და თვითმკვლელობის გზების ძიების შემდეგ გადაც მოიფიქრებს ერთ-ერთ ვარიანტს. მე არ გეტყვით კვდება თუ არა პიერ სონაჟი, იმიტომ რომ ეს გამოვა სპოილერი, მაგრამ სიკვდილის შემდეგ ის ხდება ლიტერატურული. ლიტერატურულ ჯოჯოხეთში ეს აღოთ ისეთ ჯოჯოხეთი არ არის, რაღაც აქეთ ეშმაკი არ ხითხითებს, იქით კუპრი არ თუხთუხებს, ლიტერატურულად კარგი გამოვიდა. უბრალოდ არის ლიტერატურული ჯოჯოხეთი, სადაც სხვადასხვა მწერალი, რომლებიც ჩვენ გვაწანებდნენ სხვადასხვა დროს, თუნდაც სკოლაში, თუნდაც სკოლის შემდეგ, იტანჯებიან ისევე როგორც ჩვენ ვიტანჯებდით, ანუ ისეთივე სასჯელებით, ხოლო თუ რა სასჯელებით, ამას იქნებ ციგნში. გარდა ამისა, ლიტერატურული ჯოჯოხეთის მიღმაც რომანი არ არსებობს, რომანის განაში დედამიწაზე ვითარდება პარალელური მოქმედება, სადაც არის სიყვარულიც, ხალატი არ არის, მარტო სიყვარული არის და შემდეგ ეს ორი ამბავი უერთდება ერთმანეთს. ეს ცოტა ვინტერესოდ გადმოვიდეს შინაარსი, იმიტომ რომ უფრო საინტერესო ციგნში წერია და არ მინდა რომ უფრო საინტერესოდ მოყვე მე. ხო, ყავს სამი პერსონაჟი, მარტო მწერლები არ არიან, ნუ შეგეშინდებათ, არიან სხვებიც. პერსონაჟი არის ესეთი პერსონაჟი, ან წყალივით არის რომანისტვის და მაინცდამაინც ბევრი თვისება არ აქვს განსაკუთრებული, მაგრამ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მის გარეშე რომანი ვერ იქნება. ანუ იმდენად არ აქვს თვისებები, რომ მეტ ვერაფერ ვერ მოვიფიქრე, გარდა იმისა, რომ ჩახლართული ამბების მოგონება უყვარს. მაგრამ ავტორი მიხვდა ამას, რომ ეს არის ცუდი პერსონაჟი თავიდან და მერე ნელ-ნელა ემატება ეს თვისებები და ხდება უკვე ნორმალური პერსონაჟი, კარგს ვერ ვიტყვი. არის ეს უფრო ჩვენს რეალობას, რომელიც მოერგება, არის ლუსი ესეთი პერსონაჟი, რომელიც არის ჰიპსტერი, ანუ მოჰიპსტერო მოსულელო გოგო, ანუ ორივე თვისებებია. თუმცა სულელი კარგი გაგებით, ისე არა, შესულელო ესე არა, კარგი გაგებით სულელი არის. უყვარს ფილმების ყურება და მე იქცევა ზუსტად ისე, როგორც ფილმის პერსონაჟები იქცევიან ხოლმე, რის გამოც კარგიც და კი არა და ნუ მე იყოს. უყვარს სელფების გადაღება, ნებისმიერ ამ რეკლზე და პრიჟასაც დაინახოს, იქნება ეს კოუზი, ჩაის ზედაპირი, მეგობრის თვალის ბუგა,
მეტროს მომიეტყნობა ცოტა აი მაგის უკან რაც ჩანს აი ყველგან როგორც მომიეტყნობა ფრანგულად დაწერია ქართულად არა და ზოგჯერ ისეთი ცივია რომ ტკივილით გატანილ გულსაც ვერ გაათბობს და მესამე პერსონაჟი არის ავტორი რომელიც მე ყველაზე მეტად მიყვარს არა იმიტომ რომ ავტორი ვარ უბრალოდ ისეთი პერსონაჟი არავინ არის ის ვინ არის მაგრამ უხეშად ერევა ნებისმიერ რაღაცაში რაც არ მოხდოს აკრიტიკებს თავის თავსაც აკრიტიკებს მწერლებს აკრიტიკებს რაღაცებს სულის მოკლედ მაიმუნებს და კარგი პერსონაჟია ამას ახლა ვერ დავახასიათებ იმიტომ რომ არაფერი ისეთ თვისება არ აქვს უბრალოდ მე მგონია რომ კარგი პერსონაჟია ხო ციკლში არაფერი ღრმა აზრი არ დგას მოეწდებით მოზებნას იმიტომ რომ რთული არის ესეთ ციკლში ღრმა აზრი იყო ვინც იპოვეს შეუძლია შემეხმიანოს და თავაჩილდოვეთ რაღაც ფორმით ფულადი ჯილდო ექნება და მეც გამიხარდება თუ იპოვით ღრმა აზრს და ასევე არ გავცადა ესეთ შეხედულება რომ მე ამ ბაქი ვუკავ რომ აი ამდენი ციგნი მაქვს დაკითხული სინამდვილეში ამდენი ციგნი არ მაქვს დაკითხული და უფრო მეტის ძალიან ესეთ ცოტა ციგნი მაქვს დაკითხული რაღაცები უფრო ისევიც უბრალოდ არა ციგში წერია ყველაფერი არ მაქვს მეთვითონ დაკითხული და ნუ შეგეშინდებათ ეს რო ყოფილიყო კულინარიული ჯოჯოხეთი იქნება და მეორე საჭმელი მაგრამ არის ლიტერატურული და ამიტომ არის ციგნებზე ხო, და რა არის ეს თავარი აზრი ძირითადად არა ხარ მაზრი არ არის, მაგრამ თავარი აზრი არის ის, რომ ვებზე ლიტერატურულ კლიშეებს, აი მაგალითად ოთახში ამეფებს სიჩუმე საათის ციკლი არ ხო და ნებისმიერ ციკლში სადაც ოთახში ამეფდება სიჩუმე, მაშინვე ირთვება საათი და ციკლიკებს ამ ციკლში არ იქნება საათი, რომელიც ეცეკსიკებს ისევე როგორც ისე ბნელ და თვალთან თითს ვერ მიიტანდი, მარტივი მაგალითად შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს არის ტყუილი თუ დაუჭარ თვალზე მიიტანდი თითს მასთან, ამიტომ ამასაც ვერ ნახავთ ციკლში ამასთან ბრძოლა არის ასევე ესეთი შეხედულება თუ სახარებას ციტირებ ციგნში მაშინ ეს ციგნი არის გენიალური თუ ეპიგრაფად გაქვს მაშინ საერთოდ შედევრი არის მაგრამ ამასაც ერთგვარად პაროდირებ და თავშად ბრძული ფრაზა რომელსაც თუ ჩემი მეზობელი გოჩაიწყო და იქნებოდა დებილობა მაგრამ თუ ამბობს კონფუცი რომ ცხოვრება ლომია მაშინ ეს არის სიბრძნე და თუ სიბრძნე არის ციგნში ესე იგი ეს ციგნიც კარგია ხო არის მარტო ლიტერატურული კლიშეები არ არის, არის ჰოლივუდური კლიშეებიც, იმიტომ რომ ლუსი ფილმებსაც უყურებს, კითხვა არ უყურს. აი მე ხა ვერ გეტყვით რომელი კლიშეებია, მაგრამ ერთი კლიშე მიყვარს ყველაზე მეტად ეგრეთ წოდებულ ბლოკბასტერებში, როდესაც ფეთქდება თელი სამყარო, ინგრევა 40000 სახლი, 20000 კაცი კვდება, 10000 მანქანა იმსხვრევა და მაინც ბედნიერებიათ, იმიტომ რომ თავარი გმირი და მისი ორი ნათესავი უკეთეს შემთხვევაში გადარჩა. აი ესეთი კლიშეების წინააღმდეგ არის ასევე ეს ციგნი. ხო, აქ რას ვერ ნახავთ ციგნში? პირველ რიგში ვერ ნახავთ ბუნების აღწერას. პირდებით არანაირად შეხედა ციგნის ბუნებას არ აქვს. ერთადერთი მაიდენტიფიცირებელი ბუნების სიტყვა არის მინდორი, რომელიც ციგნის დაკაბადონებისას აი გვერდზე უჩინდება ხოლმე. ჩვენ მინდორს ვეძახდი მაგას არ უშე ხარაქია, ალბათ ესაც მინდორი ქვია. ფასე ვერ ნახავს ადამიანის გარეგნობის ისეთ დეტალებს, აი დაუშვათ კუნთრუშისგან დარჩენილი ნაციბური ტუჩის კუთხეში როგს რაღაცა მიხსნიან ან წარსან არსებული სამი ბუსუსი რომელიც მის იერს უფრო ცვლის, ასეთებსაც ვერ ნახავთ. ვერ ნახავთ ტანსაცმის აღწერილობს, აი ეს მანჟეტები, კოშკოშები, ფუშფუშები რაღაც ღილკილო საკინძე, რაღაცა უცნაური სიტყვები რო არის მე სკოლიოებში რო წერია, რომ ეს ეცვა ადრე არისტოკრატ ვიღაცას. ამასაც ვერ ნახავთ. და რას ნახავთ? მე მომწონს კიდე აი სკოლიო ზემ მაქვს გართულება რა სკოლიო ესეთი რაღაცა რომ აი წერალი გიყურე ზემო და აი მე შენზე მეტი ვიცი და უხარია ამის აი მაგალითისთვის დავუშვათ ავიღოთ ორი პერსონაჟი ერთი არის ნეზნაიკა ქართულად არიცია ქია მაგრამ ნეზნაიკა ჯობია და მეორე არის ჯონ სნოუ ნეზნაიკა ყველამ იცით ალბათ რომ არაფერი არის ის ნეზნაიკა მაგრამ ჯონ სნოუ ვინ არის ზოგმა არის ის მე რო თქვა ახლა ჯონ სნოუ არის ერთ-ერთი სერიალის პერსონაჟი რომელმაც არაფერი არ იცის ვინც იცოდა რომ ჯონ სნოუ ვინ იყო იმას ნერვები მოეშლება რომ მე აუხსენი რომ ივან იცოდა ჯონ სნოუ ვინ იყო მაგრამ აუხსენი და ამიტომ მოეშლება ნერვები მაგრამ რომ არ ამეხსნა ვინც არ იცოდა ჯონ სნოუ ვინ იყო და ვიღაცა რომ იგინი ჯონ სნოუ იმას მოეშლება და ნერვები რომ რატო იგინი ის მე რო არ ვიცი ჯონ სნოუ აი ეგ არის სკოლიო ან გეშლება ნერვები რატო გიხსნის თუ არ იცი გეშლება ნერვები რატო არ იცი და რატო არ გიხსნის ამიტომ ჩვენთან სკოლიო იქნება განსხვავებული ჩვენთან კიდე ციგნში სკოლიო იქნება განსხვავებული უფრო სახარებს და ისე მოწოდებული რომ თავი არ იგრძნოთ რომ მე რაღაცას გასწავლეთ იმიტომ რომ არ გასწავლეთ არაფერს დავუშვათ ცნობილი ნაწარმოებს ეწერა ცნობილი ნაწარმოები მაგრამ გავგებარია ხოლმე რატო ხდება სკოლიოში ცნობილი ნაწარმოები
თუ ახო უცნობი წიგნი რატო ხდება, თუ ავტორი ამტკიცებს, რომ ცნობილია. აი ესეც მიკროსხონეს გათაშვის. ხო წიგნში ასე იქნება დიალოგები, როგორც ესეც არის, ეს უბრალოდ ილუსტრირებისთვის მეტი ვერაფერი მოიფიქრეს, ცოტათ რო დამეწერა, მარტო ის ესეცერია. დიალოგები არის ისეთი, რაღაცა წიგნში თუ არ არის, ძალიან გიჭირს, იმიტომ რომ უყურებს აი ეს ერთი გვერდი, ორი გვერდი, მე გადაშლი ეძებრო სამე ფარა ის დეფისი. მერე ემზადე უკეთ გიხარია ერთი სული გაქვს დეფისი გამოშტეს ზათხარ ჩაეხუტო შეიყვა მერე ავტორს აკოს იმიტომ დეფისი გამოშტა და ამოშტა სადღაც ბოლოში წერია ოკ ან კარგი და შე მაგი თავდება დეფისები ჩვენთან არის დეფისი კი ტირე ძალიან ბევრი ტირი არის ამ წიგნში ამიტომ ამ ხრიაც გამორჩეულია ხო ეს როგორც ელოდებიან ტირეს ბედნიერი კითხველები არის ილუსტრაციები რომ თვალწყალი დაალევინოთ იმიტომ რომ მაინც ცოტა სული არის მაგრამ მარტო დიალოგები შეიძლება არ ჭირს ან კარგი იქნება თუ სურათების იქნება მაგალითად ეს ტავტოლოგია იყო მაგალითად ესეთი არის ერთ-ერთი ილუსტრაცია თუმცა კაფკა იქ ჩავიდა ჯოჯოხეთში და გადაიქცა ხოჭო მეტამორფოზის შედეგად და დაარსა თავისი ერთკაციანი ბენდი ბიტლი და ერთ-ერთი ილუსტრაცია არის ეს ამის მსგავსი ილუსტრაციების ხვები შეგიძლიათ იქნათ წიგნში ასე არის შიფრები და ხლართები ეს არნიშას უფრო მაგარია ვიდრე ის რომელიც მე ხარ მოიყანე მაგალითისთვის უბრალოდ სხვა არ გამახსენა შიფრებსა და ხლართებზე და ეს მეტ დაძაბულობას და რაღაცას სენსინგს რაღაცას მაგათ შეგიძლიათ იგულისხმოთ ნებისმიერი სიტყვა ხო და ერთი სანამ მორჩები ერთი გავრცელდა ესეთი სოციალურ ქსელში თუმცა ფეისბუქში სოციალურ ქსელში ჩვენთან ეგარის მარტო გავრცელდა ეგეთი შეხედულება რომ თუ ყველაფერი დაკითხული არ გაქვს რაც ნახსენებია წიგნში მაშინ ამ წიგნს ვერ გაიგებ. ეს შეხედულება არის მცდარი, იმიტომ რომ მე თვითონაც არ მაქვს რაც ამ წიგნშია ყველაფერი დაკითხული, არ დავასახელებ რომელი მიხვდებით, ისედაც სულ მარკის ხარეს არის და ჯეიმს უეისი ახალია. მე ფადანი ფაროს ეგ წაგიკითხე, მოკლედ წიგნში არის, მაგრამ პრობლემა არ არის, ისედაც გაიგებთ თუ ჯეიმს უეისს დაკითხული არ გაქვთ და თქვენს მერთან დაგეფაროთ. ხო, ბოდიშ შევა რაღაცა გამოჩა და მღელავდი. ისე ვიტყვი კიდევ ერთ ბოდიშს. ეხლა რაც ერთვა შემდეგი ნაწილი არის ხოლმე პრეზენტაციებზე, როდესაც ერთადერთი შეკითხვა ისმის ხოლმე, შეკითხვები ხომ არ გაქვს და ეს შეკითხვა რჩება უპასუხოდ, როდესაც უშეკითხოთ. ამიტომ მე ავტორი თვლის, რომ ამომწრავად ისაუბრ, როდესაც თავს იმშვიდებს ეს ამომწრავად ისაუბრ, რაც რეალურად ესე არ არის. და კითხულებსაც კითხავს კიდე დაასწრებს გონიათ რომ ავტორი ამოწურავად ისაუბრა რაც ასე არ არის და ესე რო არ მოხდეს მე შემოგთავაზეთ რამდენიმე შეკითხვას რომელიც შეიძლება მე დამისვა ოღონდ თვითონ არ მინახავს მე ზან მომწას ეს შეკითხვა აი ამას ვერ გაპატრეთ ახლა ვერ გაპატრეთ ესე დამისოთ ხო, ეს გზები ისტორია ეს არ დამისვათ, ან პირველი ორიდან არის არჩევანი. და რამეს ხომ არ დავამატებდი, დავამატებდი არაფერს, უბრალოდ გეტყვით, მადლობა თუ გამოჩნდა აი აქ. Thank you very much. მედია 11 წუთში ჩავეტე, შეიძლება ერთ შავეტი არის ადამიანისთვის, მაგრამ ჩვენ ახლა გვექნება გათამაშება. გვაქვს სამი გასათამაშებელი წიგნი, ხო ნენა? კი. სამი გასათამაშებელი წიგნი გვქონია. მე გაჩვენებთ სხვადასხვა ნახატს, თუმცა თამონა გაჩვენებთ, მე გეტყვით სწორია თუ არა თქვენი პასუხი და ნახატზე უნდა იყოს, უნდა გამოიცნოთ ან ავტორი, ან წიგნი, ან რაც იქნება, ნაცადმოკლედ. ხო, ან ავტორი, ან წიგნი. ხო, არ დახვიდე ტორტეს იქნება, მანდრედეს მაგის გარდა კიდე იქნება. ხო? აუ, შეკითხე, ბოდი, შეკითხე. პრეზენტაცია ძალიან მომეწონა, წინა გრობის გამო, რა თქმა უნდა. აი, გამოვიდა. აა, პრეზენტაცია. პრეზენტაცია არის. სოციალურ ქსელში ავტვირთავ. PDF-ს. შეგიძლიათ მის ბლოგს ადევნოთ თვალი და ესე იხალისოთ მოკლედ ძალიან ხშირად. კი, განვახლებთ ჩვენს ბლოგს ალბათ. ხო, თუ შეკითხები გაქვთ,
ან ვინმე თუ აი ფორცელებს შეგვიწას, ვინმე თუ რამე უნდა ისეთი თქვას, რაც ხელ შეუშლის იმის პრეზენტაციას. შეგიძლია თუ თქვა. აა ეს არ უნდა თქვას, არა მაყოსები ერთმანეთს. ჩვენ არა, სანამ ეს ახლა მე ჩავწვა მაშინ თუ შეკითხები არ გაქვთ, იმიტომ რომ მომწვათ ვისაუბრე როგორ შანსი. ესე მე აა შეკითხები ხომ არ გაქვთ? აა როგორ იყოს სელფი, მაგრამ უზოდელი არ ყოფილა სელფიც არ იყავი, მაგრამ როგორ ხდება ეს ფასი? ლუკა მოიგო მაისტორი ვინც პირველ შეკითხვას დასვამდა ის იგებდა მაისტორს. ახალისო პირველი შეკითხვის დასმა ხოლმე პრეზენტაცია ისეთ ჩანაფიქი იყო ვის პირველი დასმა და მაგრამ ჩვენ კიდე გვაქვს სამი მაისტორი არა იმისთვის ვის მეორე შეკითხვას დასმა ეს უკვე სხვა ვარიანტიში გვაქვს ლუკა დაგვენახეთ შეიძლება თქვენი ზომა გინდა რომ თქვენი ზომა გინდა ტანი ზომა იქსელი არა მე გონი ელიცა მე გაგესაუბრები თქვენ პრეზენტაციაზე შემდეგ. ხო, მოკლედ ახლა ჩავთვა, ახლა ვათამაშებ ჯერ ციგნებს, მე გეკნება ტორტი და მე გეკნება სპეციალური თამაშია ლიტერატურის მოყვარულთათვის, ესე თქვა ლიტლოტო, გუშინდელი რამიდან, იმიტომ რომ გუშინგაი მოიგონებს თამაში. ვისაც დაინტერესებს შეუძლია ტორტის ჭამის შემდეგაც კი დარჩეს აქ, იმიტომ რომ საინტერესო რაღაც შეიძლება მოხდეს. და ვითამაშოთ ერთად, ისიც კარგი თამაშია. ისე როგორც ეს, რომელსაც ახლა ჩართა, რომ თუ იპოვე. ხო, იმეპოვია. ეს ძალიან ორიგინალური სახელია. ახლა მე გადავწავ და თან უნდა გაგამხნევთ. ან პირველი ისტორიის პასუხის ავტორი, ვინც წამოიყვირეს, აქ წამოყვირება შეიძლება მოიგებს ერთ სალ წიგნს. სიგნიკი მაიკა უნდა მოხსნათ ეს რებუსი და დაასახელთ ავტორი. ვინ თქვა? ბახო მაიკო ერთი წიგნი. მოძალ. გადმოაფხინდი მაგ. აში დაუკრათ მაგ. მოგცემთ ციგნს. ხომ არ კითხავთ რა ის ავტორს? პირადში მოგცემთ. ამის შემდეგ უნდა დაასახელოთ ავტორი. ილია ჭავჭავაძე არ არის. ეს არის ავტორი არ არის ილია ჭავჭავაძე. არა. ვიღაც ამბობს. სორი, ეს არის ილია და აგაკი აღარ არის, ნატო ილია და დარჩა. მეორე ციგნის ავტორი გოგოლი ახლა ერეკლე გოგოლაძე. გოგოლაძე? გოგოლაშვილი ადასენს გოგოლაძეს. და რედაქტორი გოგოლაძე ასე. მესამეზე იყო გადავთავა გეტყვით. ხო, უნდა დაასახელოთ ამ ციგნის ავტორი ნებისმიერი, სადაც რეჯეპ ჯორდანია. თანამედროვე ავტორია. ერიკ მამოშვილი. ხოჩა, მაგრამ შენ რაც გინდა ციგნი? არა, შენ არ გაძლევთ ის. კიდე ერთი ეს არის. ამას ფასად. ნოეს შვილი არის, ეს ერიკ მამოშვილი, ეს რეჯეპ ჯორდანია იყო ნოეს შვილი. და გადაეცემა მიშას, რომელიც გადასცემს შიტოს. რომელიც სიმდენი ხანი შარჩა და ციგნი მოიგო, რომ მაინც მოიგო. ორსაც შეჭამს ალბათ ახლოსდგას. ხო, ერთი მქონდა რეზერვად შეკითხა და იმას უბრალოდ ჩავრთა. ეს ადრე პერსონაჟებია გასახელებინათ. არა და ასლებდნენ ვერ შეწერა ათეულებში. კარლსონი იყო სწორი პასუხი და ეხლა ჩვენ შეჭამთ.